ვიდეოში განვიხილავთ სისტემის პარამეტრებს, რაც მოთავსებულია კონტროლ პანელის მოდულში. აქედან შეგიძლია დაუტვირთოთ კომპანიის ლოგო, რეკომენდირებული ზომები მითითებული აქვე. ეს ლოგო კი შემდგომში გამოჩნდება უკვე თქვენს მიერ ნაპირ ვაუჩერებში. სააგენტოს სეტინგებიდან შეგიძლიათ მიუთითოთ კონკრეტული პროცენტი სასტუმროებზე, ცალკე აქტივობებზე და ტრანსფერებზე. ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად, როდესაც მითითებული გვაქვს 5%, როდესაც მოძებნით სასტუმროებს, ფასი ამ ველში გამოჩნდება თქვენს მიერ გადასახდელ თანხაზე 5%-ით მეტი, ხოლო როდესაც უკვე შეხვალთ ამ კონკრეტულ ჯავშანში, გამოჩნდება ცალკე ნეტ ფასი, ანუ რაც თქვენ უნდა გადაიხადოთ 200 ევრო, პლუს თქვენს მიერ დამატებული 5%. ეს მოსახერხებელია იმისთვის, რომ აღარ უმატოთ კონკრეტული პროცენტები და პირდაპირ სისტემამ დაგიანგარიშოთ, რა ფასი უნდა უთხრათ კლიენტს. თუ კი მაგალითად მონიშნავთ 5 ფლეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ სასტუმროები აქ გამოჩნდება იმაზე 5 ევროთი მეტი, რაც თქვენ გეკნებათ გადასახდელი. ანუ თუ სასტუმროები ღირება 181 ევრო, თქვენ დაგიწერთ 186, რადგან მითითებული გაქვთ 5 ევროს მომატება ყველა სასტუმროზე. იგივენაირად შეგიძლიათ გააკეთოთ ცალკე აქტივობებზე და ცალკე ტრანსფერებზე. აქედან შეგიძლიათ მიაბათ ამ ზომებით ბანერი, რაც შემდგომში უკვე სისტემაში გამოჩნდება. ეს არის მოდული, საიდანაც შეგიძლიათ დაამატოთ ოპერატორები. აქ მიუთითოთ რეალური სახელი, მეორე ველში მიუთითოთ სახელი, რითიც სისტემაში შევლენ, პაროლი, მიუთითოთ ამ ადამიანის როლი, ანუ გაყიდვების მენეჯერი, და ეს აკაუნთი იყოს ან ნებადართული, რომ შევიდეს, ან გათიშოთ და შემდეგ უკვე ვეღარავინ შეძლებს ამ სახელით შესვლას. რაც შეეხება ამ მოდულში ნაჩვენებია ინვოისები, რაც შეგიძლიათ გაფილტროთ, მაგალითად, ინვოისის მიღების თარიღით ან მგზავრების ჩეკინის თარიღებით. აქედან შეგიძლიათ იხილოთ უკვე ეს თქვენი ინვოისი, გადმოწეროთ PDF-ში, გაგზავნოთ მეილზე ან ამობეჭდოთ აქედანვე. ჯავშნების სიაში კი არის ის ყველა ჯავშანი, რაც სისტემაში გაქვთ შექმნილი, იქნება ეს სასტუმრო, ტრანსფერი თუ აქტივობა, და აქედან შეგიძლიათ შეხვიდეთ ჯავშნის დეტალებში და დათვალიეროთ ნებისმიერი ჯავშანი. აქ შეგიძლიათ ასევე გაფილტროთ ჯავშნები სხვადასხვა სერვისის მიხედვით, რომ ქვეყანაში გაქვთ ნაყიდი ესა თუ ის სერვისი, ან ქალაქში, ან სასტუმროს სახელით. ასევე სტატუსით შეგიძლიათ ნახოთ ნაყიდები, მაგალითად ან დადასტურებულები, და ჯერაც არ არის ნაყიდი, ამით შეგიძლიათ გაფილტროთ request-ზე მყოფი ჯავშნები და სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით, მაგალითად ჯავშნები, რომლებსაც დედლაინი გასდით 24 საათში ან 48 საათში, რათა არ გამოგეპაროთ რომელიმე შენახული ჯავშანი და არ გაგიქმნათ ისე, რომ ვერ მოასწროთ ყიდვა.